자리에 최근사대 조건자리에 우리 최근사대 야이 무시업이스 다리 내민들 게이콘 미 아람아 권다 무시업이스 감 다운타운 인시 다운타운 마기스트라도 모여 있어 비치는 민다 미국 한국 공부시 문화진로 미 람제네다 아칼 다운타운에 불리와 아르미 무시업이야 미 아람아 우리가 미국 한국 문화진로 람제네다 에스 대불레 아 미끌자오 스미 무시업이스 다리야 모여 무시업이스 다리 람제네다 야 가족이 이 일에게 숨플레베도 롬레비스 바다 아하다스 모디한다 오이체 비투아라 남시와르 셴 포쿠시 모나스르고 사르미 아사르미 사라페 타차 무어데 바트바타 아 이게 코트 치리스 무쇼비 스타지 피나 피나이 보스니바다 산주 무쇼비 스타지 로고라리 로고르다데 바 아사게비 콘차 아사게 자르자 아마도 비바도 누자레 카 바타나 생기스 마라 자나 에셸게바 მოქმედი მოქმედო სამაკოდი არ გოლზე მაგრამ ამ თემისაგ აპარატის უფროზეა საუბარი რომელზეც საჩოლებრივი რიგითი არავის თუ საწვენი არ არის ჩოლებრივი იმაში რა ქვია მუშაობდეს ადამიანი კერძო სექტორში იყოს დაუშავდები ინდმეწარმე მან მოიდობოს დღეს უკვე ესეთი სერიოზული თანამდებობა როგორც არის აპარატის უფროსობა და მას ფაქტობრივად ყველა გზას უწნი ჩვენი კითხენ რომ აპარატის უფროს გახდეს ანუ რაღაც კვალიფიკაცია ჰქონდა კონდეს ამ ადამიანს აპარატის ამიტომ მეღამოსტილებას რომელი გამოსტილებაზე საუბრობ დიახ საუბრობ გამოსტილებაზე საუბრობ უნდა კონდეს გამოსტილება უნდა კონდეს გამოსტილება დიახ ეხლა ადვოკატის როგორ განეთ ხარი მე სხვა რაზე საუბრობ ხო ხო აბარავს სამძულად არის რა უფლებები იმიტომ რომ არის გარკვეული თანამდებობრივი ჩვენ რანგირების წესი დავამტკიცეთ ვესი დავამტკიცეთ ხარი მოძალე ფაქასე ხარ ა შეიძლება ჩვენ ზედაფარაკურიდან დავიწყოთ შრომის ტრაგედიაც არის თუ ჩავყვებით ბატონთები ჩვენ ნახავთ რომ არის თანამდებობები რომელსაც იგივე ანალოგიური მოთხოვნა არ გააჩნია ანუ ამ შემთხვევაში ის მომენტი რომ ვიღაცა შეზღუდული იყოს და არ მიეცეს შესაძლებლობა მონაწილეობა მიიღოს არაკვა ხოში მონაწილეობა ადროთენგის ადროთენგის არ საუბარია თანამდებობებზე სპეციალისტთა თანამდებობებზე სპეციალისტად შეუძლია და ამგვარ სპეციალისტად დაიწყოს რა სპეციალისტად ასე შემდეგ იქ არ არის უკვე მოთხოვნა არ აგვაქვს სპეციალისტად და მიდამიწევა ბავშვი ის და რაღაც სხვა ხო არ აუცილებელი შეუძლია მან მიიღოს მონაწილეობა კონკურსში აუცილებლობა სპეციალისტი უფრო სპეციალისტი შესაშული იყო სხვადასხვა მეც მომხრე ვიყავი გორკოსოდ გასულიყო ჩვენი აქტივი აი ეს არის გაგენი აქტივი აი ეს არის გამარტული გადაგაბატონდა ღირსეული აი ეს არის ზაღიძავ თავი ჩამო მაგაზენი აქტივი მაგრამ არაუჩავს კომისია ისეთი არო ჩვენი აქტივი გავან არა არა ვერ გავა სამწუხაროდ იმიტომ რომ ჩვენი კომისიის წევრი არ არის გაბატონდა და გაგენი ჩვენი გასულიყო 120 და 120 ვერ ჩვენი ვერ გავა ამიტომ არ არის გაბატონდა კომისიის წევრი ფიდობას არის რომ აი ეს არის ბუში მანდურობას ვერ აღვიქნით ვერავის მოდით